გამარჯობა, ეთერშია ბიზნესი. რუსთავი ორზა მე ჟურნალისტი სოფრო ხანაშვილი გრიგალა. Აზერბაიჯანის პრეზიდენტი, შემდეგ უნგრეთის პრემიერი. Ბოლო ერთი კვირის განმავლობაში საქართველოს შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტზე ხელმომწერი უკვე მეორე ქვეყნის პირველი პირი ესტუმრა. ვიქტორ ორბანთან მაღალი დონის შეხვედრები საუკუნის პროექტად წოდებულ საკითხებს მსჯელობის გარეშე არ ჩაევლის, თან იმის გათვალისწინებით, რომ უკვე ცნობილია განხილვის ძირითადი თემებიც ესენია: ენერგო, ევროინტეგრაცია, უსაფრთხოება და ენერგეტიკა. Პრემიერების პირისპირ შეხვედრა უკვე შედგა მხარეებმა არაოფიციალურ გარემოში ისაუბრეს და ახალგაზრდებით ოფიციალურ განცხადებებსაც. ასევე ვიზიტის ფარგლებში საქართველო-უნგრეთის მთავრობათა შორის კომისიის ხდომაცაა დანიშნული და ქვეყნებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმის ხელმოწერაცაა დაგეგმილი. თელს ირბილაძემ გადახედა საქართველო-უნგრეთის შორის არსებულ ეკონომიკურ ურთიერთობებს და დეტალებს მის განმავლობაზე. Საფოშავის ხვის ეწყალქვეშა კაბელის პროექტი შესაბამისად მწვანე ენერგიის განვითარებისა და გადაცემის საკითხი უნგრეთისთვის ისევე როგორც საქართველოსთვის სტრატეგიული მნიშვნელობისაა. Მთავრობებს შორის ამ ეგრეწოდებულ ფლაგმანურ პროექტზე მუშაობა უკვე დაწყებულია და უფრო მეტი დეტალი სავარაუდოდ დღეს პრესისთვის გამართულ კონფერენციაზე გახდება ცნობილი. Ასევე მთავრობათა შორისი კომისია გეგმავს განიხილოს დარგობრივი ურთიერთობების გაღრმავების საკითხი და აქცხადია მოიაზრება სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობებიც. Მაყურებელს ვეტყვი, რომ უნგრეთი საქართველოსთვის არის რიგით 2019-ე უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანა. 2023 წლის იანვარ-აგვისტოში უნგრეთიდან განხორციელებულმა იმპორტმა $56 მილიონს უკვე გადააჭარბა. ექსპორტი კი მხოლოდ $600,000 შეადგენს, თუმცა სავაჭრო ბრუნვა გასულ წლებშიც მკვეთრად იყო უნგრეთის მხარეს გადახრილი. 2022 წელს უნგრეთიდან შემოტანილი პროდუქციის ღირებულება $57 მილიონს აჭარბებდა და აქედან ყველაზე მეტი წილი $25 მილიონი მოდიოდა ფარმაცევტულ პროდუქციაზე, რადგან უნგრეთი არის ერთ-ერთი მსხვილი მწარმოებელი მედიკამენტების, რიგით მეორე ადგილზე იმპორტში იყო ელექტრული მანქანები და მოწყობილობები, მესამე ადგილს კი ხორცპროდუქტების კონსერვები იკავებდა. რაც შეეხება ექსპორტს, ძირითადი საექსპორტო პროდუქტები, რომლებიც საქართველოდან უნგრეთში გადის, არის ტექსტილის ნაწარმი, ტანსაცმელი, ხილისა და ბოსტნეულის წვენები და მობილური ტელეფონები. Საქართველოსა და უნგრეთის ეკონომიკურ ურთიერთობებში ერთ-ერთი მსხვილი პოზიცია უჭირავს ავიაციას. Ალბათ მაყურებელს ახსოვს, რომ უკვე 10 წელზე მეტია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში სწორედ უნგრული ავიაკომპანია ვიზიარი ოპერირებს და ის პირდაპირ რეისებს 16 ქვეყნის მიმართულებით ასრულებს. მიმდინარე წლის 8 თვის სტატისტიკით ვიზიარი 21%-იანი წილით ქართული საავიაციო ბაზრის ლიდერია. Მადლობა, თეოს ირბილაძე საუბრობდა დეტალებზე. საქართველოს ეროვნული ბანკი საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ინტენსიურად განაგრძობს მუშაობას დროებით შეჩერებული პროგრამის უმოკლეს პერიოდში. აღსადგენად, ეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულების ნათია ტურნავას განცხადება, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მართველი დირექტორის მოადგილე ბოლისთან შეხვედრაზე გააკეთა. ინფორმაცია ამის შესახებ ეროვნულმა ბანკმა გაავრცელა. Აუდიენცია მარაქეში გაიმართა, სადაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტობის მოვალეობის შემსრულებელი საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის მიერ გამართულ ყოველწლიურ შეხვედრებში მონაწილეობს. სამუშაო ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია აუდიენციები ფედერალური რეზერვების ბანკის წარმომადგენლებთან, სარეიტინგო და საინვესტიციო კომპანიების მენეჯმენტთან და საერთაშორისო საგადახდო სისტემების ვიზა და მასტერკარდის წარმომადგენლებთანაც. ნათია თურნავა მონაწილეობას მიიღებს ასევე ბენკ ოფ ამერიკას მიერ გამართულ ინვესტორთა კონფერენციაში. Შეხვედრა დანიშნული ასევე კავკასიისა და ცენტრალური აზიის რეგიონის ცენტრალური ბანკის მართველებთან და ფინანსთა მინისტრებთანაც. ახლა კი ჩვენს გადაცემაში რუბრიკის დროა, სადაც გლობალური სტარტაპებისა და ზოგადად სტარტაპ ეკოსისტემის შესახებ ვსაუბრობთ. Рубрикас წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკი, მსოფლიოში საუკეთესო ციფრული ბანკი მომხმარებლისთვის. $500 Global-ის აქსელერაციის პროგრამა საქართველოში უკვე მეხუთე ნაკადის სტარტაპებთან მუშაობს. ევროპის, აზიის და ამერიკის კონტინენტებიდან შერჩეული 10 ტექნოლოგიური კომპანია განვითარების სხვადასხვა ეტაპზეა, თუმცა ყველა მათგან საერთო მიზანი აქვს: დააჩქაროს ზრდა და გააძლიეროს ბიზნესი საერთაშორისო მენტორებთან ერთად მუშაობით და ასევე გამოცდილების გაზიარებით. სოფლიოში წამყვანი აქსელერატორი 500 გლობალი ტრადიციულად უკვე მეხუთედ ისევ საქართველოშია და ტექნოლოგიური სტარტაპებისთვის ისევ წარმოუდგენელ შესაძლებლობებს ქმნის. სხვადასხვა კონტინენტიდან და სხვადასხვა ქვეყნიდან შერჩეული სტარტაპერები ახლა ფიზიკური მენტორინგის, ლექციებისა და სამუშაო შეხვედრების პირველ ეტაპს გადიან.
Porte, startup-ul Qazaxetidan. Este cifrul concierge sastumrovebistvis. Rats imas nishnas, rom momkhmarebels sastumroshi arsebuli nebismieri servisis migeba uqo cifrulad. Kholod erti aplikatsiis sashualebit sheizleba. Damfuznebleba chatvales, rom uzravi khonebisa da stumar maspindzlobis sakmaot traditsiul biznesshi inovatsiebis shetanis dro iqo. Განვითარებისა და ზრდის დაჩქარებისთვის კი 500 გლობალში მონაწილეობა სცადეს. Startup ecosistemaში უკვე 5 წელია ვარცხადია ვიცოდი 500 გლობალზე. ეს პროგრამა ალბათ პირველ რიგში გაძლევს სანდოობას, თუ 500 გლობალი ინვესტიციას დებს შენში, ეს ნიშნავს, რომ ნამდვილად იმას აკეთებ, რაც ხალხს სჭირდება. Ეს ყველაზე ნაყოფიერი პროგრამაა, რომელშიც ყოფილვარ და ვყოფილვარ საკმაოდ ბევრში. Ის ნამდვილად გეხმარება ბიზნესის გაზრდაში, გეხმარება გაყიდვებში, მომხმარებელთან ურთიერთობებში, პროდუქციის წარდგენაში. Მენტორები თითქოს შენი გუნდის დამატებითი ნაწილი არიან და ძალიან სასიამოვნოა. Რას ველოდები დარჩენილი კვირებიდან, ალბათ მინიმუმ 10 ჯერ გაზრდას. Სანდოობის გაზრდა და საერთაშორისო ბაზარზე ყურადღების მიპყრობა ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ტექნოლოგიური სტარტაპისთვის სომხეთიდან. Კომპანია, რომელიც ხელოვნური ინტელექტის დახმარებით ბრენდებისა და მეწარმეებისთვის პერსონალიზებულ შინაარს ქმნის, ერთ-ერთია 10 სტარტაპიდან, რომელიც 500 გლობალის აქსელერაციის მე-5 ნაკადში მოხვდა. Აქ უკვე ორი კვირა ვართ. Მოკლედ შემიძლია ვთქვა, რომ ეს პერიოდი არის არაჩვეულებრივი. Ხოლო თუ ცლად ვისაუბრებთ, გეტყვით, რომ ცოტა დასვენება და ძილი გჭირდება, რადგან აქ ინტენსიურ სწავლებას და შეხვედრებს გავდივართ. Ყველა წუთს და მომენტს მაქსიმალურად ვიყენებთ. ყოველდღე განსხვავებული სესიები და თემებია კომბინირებული. Სტარტაპის განვითარებისთვის კი თითოეული მათგანი გჭირდება. Მთავარი შედეგი ალბათ მოზიდული ინვესტიციებით გაიზომება, რადგან ჩვენ ბიზნესი ვართ და გეგმავთ, რომ გქონდეს სწორი არითმეტიკა შემოსავლებში. ვაპირებთ დავიმატოთ ახალი მომხმარებლები და მოვიზიდოთ ფონდები. 500 გლობალის ერთ-ერთი მთავარი ძალა ადამიანები და საზოგადოებაა. მჯერა, რომ წლების შემდეგ დარწმუნებით ვიტყვი, რომ ამ პროგრამამ დიდი როლი ითამაშა ჩვენს წარმატებაში. თუ აქამდე ლოიალობის ჯილდოებს სათანადოდ ვერ იყენებდით, მაშინ ტექნოლოგიურ სტარტაპმა AI-ს თქვენთვისაც საინტერესო შეთავაზებები ექნება. ავსტრიაში დაფუძნებულმა კომპანიამ აქსელერაციის პროგრამაში მონაწილეობის პარალელურად ქართულ ბრენდებთან თანამშრომლობა უკვე დაიწყო და მათ უცხოელი მომხმარებლების მოზიდვაში სწორედ ლოიალობის პოლიტიკის ოპტიმიზაციით ეხმარება. კომპანია ძირითადად ავსტრიაში, ვენაში ოპერირებს. ის ორი წლის წინ შევქმენით და ვფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი იქნებოდა, თუ მომხმარებლები ლოიალობის ჯილდოების გამოყენებას მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეძლებდნენ. აღმოვაჩინეთ, რომ ბევრი ადამიანი საკმაოდ იმედგაცრუებული რჩებოდა, რადგან ვერ ახერხებდა ამ ჯილდოების რეალიზებას. სწორედ ამაზე მუშაობს ჩვენი აპლიკაცია და მსოფლიოს მასშტაბით ძალიან ბევრ კომპანიას და ბრენდს უკვე აერთიანებს. 500 გლობალი არაჩვეულებრივ შესაძლებლობას ქმნის ჩვენი კიდე უფრო მეტად განვითარებისთვის. აქ მენტორები კონკრეტულად, პერსონალურად, თითოეულ ჩვენგანთან მუშაობენ. რეალურად ის გამოცდილება, რაც მათ აქვთ, ჩვენს თვალწინაა და შეგვიძლია ჩვენი ბიზნესის გაძლიერებისთვის გამოვიყენოთ. მონაწილეებს წინ კიდევ 10 კვირა აქვთ. 14 დეკემბერს კი რიგით მე-5 აქსელერაციის პროგრამა დემო დღით ჩაიხურება. Rubrikas წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკი. მსოფლიოში საუკეთესო ციფრული ბანკი მომხმარებლისთვის. ისრაელი ჰამასის ომს ნავთობის საერთაშორისო ბაზარმა გაძვირებით უპასუხა, რაც განსაკვირი არაა, რადგან სპეციალისტების განმარტებით შავი ოქრო ეს ის პროდუქტია, რომელიც არასტაბილურობაზე, მით უმეტეს კონფლიქტებზე მყისიერად რეაგირებს. ოფიციალური მონაცემებით გლობალურ ბაზარზე ნავთობის ფასმა ბოლო პერიოდში 5% მოიმატა. ანალიტიკოსები გაძვირების ტრენდის შენარჩუნებას აანონსებენ და საინტერესოა, ამ ფონზე რა გავლენა ექნება საერთაშორისო პროცესებს ქართულ ბაზარზე და რამდენად გრძელვადიანი იქნება ეს ეფექტი. Tamar Gazdelianisgan gavigebt. ჰამასის ისრაელის ქალაქებზე თავდასხმა ნავთობის გლობალურ ბაზარზე ფასების მატების საბაბი გახდა. ამ დროისთვის ბრენტის ტიპის ბარელი ნავთობის ფასი $87 ფარგლებშია, რაც შეეხება ვეს ტეხას ინტერმედიეითის ფასს, ის უკვე $86 აღწევს. ანალიტიკოსთა შეფასებით ფასების მატების მიზეზი რეგიონის სხვა ქვეყნებზე ომის გავრცელების საშიშროება იყო. უფრო კონკრეტულად კი ფასი კონფლიქტში ირანის ჩართვის მოლოდინმა და თეორიულმა შესაძლებლობამ გამოიწვია.
რადგან ირანი მსოფლიო ნავთობის 3%-ს მოიპოვებს. მსოფლიოში ეს უკრაინის ომი, ეს ღაზა სექტორის მოვლენები, რა თქმა უნდა, მოლოდინებს აძლიერებს, მათ შორის ირანის კომპლექსში ჩართვის მოლოდინი თეორიული შესაძლებლობა ასევე გავლენას ახდენს, ვინაიდან ირანი არის მსოფლიო ნავთობის მოპოვების 3%-ი, ეს ირანია. შესაბამისად, ამას ნამდვილად ექნება გავლენა, თუ ირანის ჩართვა მოხდა. ნავთობი რომ დესტაბილიზაციის მიმართ ყველაზე მგრძნობიარე პროდუქტია, ამაში რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის პირველმა დღეებმაც დაგვარწმუნა. ომის დასაწყისში ნავთო პროდუქტებზე და საერთაშორისო ნავთობის ბაზარზე ფასები მნიშვნელოვნად გაიზარდა. ამ დროისთვის ფასები გაზრდილია რუსულ ურალსეც თითქმის 5%-ით და ბარელის ღირებულება $67 აღწევს. ამას ასევე თან ერთვის ის გარემოებაც, რომ ოპეკის ქვეყნების ერთობლივი გადაწყვეტილებით ისინი ამცირებენ ნავთობის მოპოვებას. საუდის არაბეთის შემთხვევაში მოპოვება შემცირდა დღეში 1 მილიონი ბარელით, ხოლო რუსეთის შემთხვევაში 300,000-ით. აღსანიშნავია ისიც, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სტრატეგიული რეზერვებიდან 180 მილიონი ბარელი გაყიდა. შტატების ენერგეტიკის სამინისტროს პროგნოზით ბარელის ფასი წლის ბოლომდე $86 იქნება. თუმცა ისეთი საერთაშორისო კორპორაცია, როგორიც Goldman Sachs-ი ამბობს, რომ წლის ბოლომდე ფასები $95-ამდე გაიზრდება. ახალი წლიდან კი $100-ს კი მიაღწევს. დაახლოებით ასეთივე პროგნოზები აქვს სარეიტინგო კომპანია Fitch-საც. ეს რა თქმა უნდა გააძლიერებს ნავთობ პროდუქტებს, მათ შორის ბენზინს, დიზელს. ამას ემატება ის ფაქტორი, რომ რუსეთს აქვს გარკვეული შეზღუდვები, ფასის ლიმიტაცია თავის პროდუქციაზე, ნავთობ პროდუქტებზე. თანაც რუსეთმა საკმაოდ შეზღუდა ნავთობ პროდუქტების ექსპორტი გარე სამყაროში, ვინაიდან შიდა ფასებს არეგულირებს ამ გზით, პროტექციონისტური პოლიტიკა ერგვარი. მოკლედ, გაიაფებას პრინციპში მომავალი წლის ბოლომდე არ ელოდებიან. გაიაფება შეიძლება ნავთობმა დაიწყოს 2025 წლიდან. სპეციალისტების პროგნოზებით მსოფლიო ბაზრის მსგავსად ფასები მოიმატებს საქართველოში და წლის ბოლომდე ლიტრი საწვავის ფასი საშუალოდ 4.25 ლარიდან 4.50 ლარის ფარგლებში იქნება. გაიაფება კი ჯერჯერობით ამ რეალობაში მოსალოდნელი არ არის. ახლა კი ჩვენს ეთერში აგრობიზნესის რუბრიკის დრო დადგა, რომლის მხარდამჭერი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროა. რუბრიკის სპონსორია აგროსფერო. აგროსფერო თანამედროვე ფერმერებისთვის. რეგიონებში ვაშლის ფრთველი აქტიურად მიმდინარეობს, მოსავალს იღებენ როგორც სტანდარტულად გაშენებულ, ისე არატრადიციულ ბაღებში. ფერმერები სახელმწიფო ხელშემწყობი პროგრამებითაც სარგებლობენ. ჩვენი გადამღები ჯგუფი ესტუმრა ვაშლის ერთ-ერთ თანამედროვე მეურნეობას, რომელმაც პრემიუმ ხარისხის მოსავალი მიიღო და დღეს მის შესახებ მოგიყვებით და ასევე გაგაცნობთ საწარმოს, რომელიც ფერმერებისგან არასტანდარტულ ვაშლს იბარებს და კონცენტრატს ამზადებს. თანამედროვე მეურნეობა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ კვარხეთში. შეღავათიანი აგროსესხისა და დანერგი მომავლის თანადაფინანსებით 31 ჰექტარზე ვაშლისა და მსხლის ინტენსიური ბაღებია გაშენებული. ეს ტირიფონის ბაღები. აქ გვაქვს დაახლოებით 7 ჯიშის ვაშლი, ინოვა გვაქვს, გალა გვაქვს 2 ჯიშის, სტარტი, ანუ რედ დელიშესი, გოლდენ დელიშესი, ფუჯი და ჯონა პრინცი. იტალიიდან მოხდა ამ ენერგების ჩამოტანა. ტირიფონის ბაღები სეტყვის საწინააღმდეგო ბადი და საწყავი სისტემებით არის აღჭურვილი. მცენარესათვის წყლისა და სასვირო ელემენტების დროულად მიწოდება, ასევე ქარისა და სეტყვისაგან მოსავლის დაცვა უზრუნველყოფს ხარისხს, რაოდენობას და მაღალ საბაზრო ღირებულებას. როდესაც გაშენდა ეს ნაკვეთი 2014 წელს გაშენდა, მაშინ არ იყო ბადი დაცული. 2015 წელს მოვიდა ძალიან ძლიერი სეტყვა. აი თითქმის ყველა ხი გააფუჭა. გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა სეტყვისგან დამცავი ბადეები და 100%-იანი დაცვა აქვს. ვისაც ბადე აქვს, სეტყვისგანაც დაცულია. ქარებისგანაც. სეტყვის საწინააღმდეგო ბადემ ბაღი ატმოსფერული ნალექისაგან წელსაც გადაარჩინა და ტირიფონის ბაღებმა დაუზიანებელი პრემიუმ ხარისხის მოსავალი მიიღო. სანამ დაკრეფამდე მივალთ, არის ერთი პროცესი, რომელიც აუცილებელია ვაშლისთვის, ამას ქვია დანორმება. აი ეს არის უკვე დანორმებული ნალყენი. აი აქ ეს ხა 4 ცალი. და დატოვებულია 1-ზე. ანუ რაც იმ 4-ს უნდა აეღო მოცულობაში გაზრდისთვის, აიღო 1-მა. შესაბამისად ასწია თანაბარი ვაშლი და რა თქმა უნდა პრემიუმ ხარისხი.
საუკეთესო საშუალება არის მათთვის, ვინც მუშაობს ხარისხზე. Ვაშლის დაკრება საპასუხისგებლო პროცესია. ტირიფონის ბაღებს ტრადიციული საგან განსხვავებით თავისი მიდგომა აქვს. Პირველ ეტაპზე იკრიფება ქვედა იაროსი, რადგან კრიფის პროცესში მაღლინა ჩამოვარდნილმა ნაყოფმა ქვედა იაროზე ხილი არ დააზიანოს. Ვაშლის კრეფა ივლისის შუა რიცხვებში დაიწყო და მოსავლის 80% უკვე აღებულია. Კომპანიას დანაკარგი ფაქტობრივად არ აქვს. დაბალი ხარისხის ვაშლით სხვა საწარმოები ინტერესდებიან და გამოიყენებენ ჯემების, ჩირის, წვენის, ასევე ქართული ჩიფსის დასამზადებლად. Premium ხარისხის ვაშლის დიდი ნაწილი ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. Მცირე ექსპორტზე წადის. Პირველი კონტეინერი დუბაიში გავაგზავნეთ შაშან. Ჯერ საქართველოს ისტორიაში ესეთი რამე არ მომხდარა. Და პირველები ვიყავით, ვინც ეს გავაკეთეთ და ვთვლი, რომ ძალიან დიდი წინსვლაა და ძალიან დიდი სტიმული დანარჩენი ფერმერებისთვის. Რეგიონებში აქტიურ ფაზაშია არასტანდარტული ვაშლის მთვლელიც და ფერმერებს აქვთ შესაძლებლობა ვაშლი, რომელიც დაღზე არ გაიყიდება, საწარმოებს ჩააბარონ. ერთ-ერთი ასეთი საწარმოა ნატურალი შვიდი, რომელიც დაზიანებულ ხის იბარებს და სახელმწიფო სუბსიდიითაც სარგებლობს. სახელმწიფო რო არ დახმარებულიყო ამ 10 თეთრიანი სუბსიდიით, ჩვენ ვერაფერს ვერ შევძლებდით და ვაკეთებთ გლეხების საქმესაც, სახელმწიფო საქმესაც და ჩვენს ბიზნესი განვითარდება. საწარმოს დღეში 200 ტონამდე ვაშლის გადამუშავების შესაძლებლობა აქვს. Tumsa dreshi 100 tonamde khilsqiebs, radgan mosavlis raodenoba shentsirebuli. Vashli ar ari fizikurat naklebia, khalkhis raodenoba ar ari ro mushakhelma vashli akripos da chagvabaron. Mushakheli chirs zalian. Saqano fermerisgan miregebul dazianebul vash gadaamushoebs da misgan koncentrats amzalebs. Es ari ara standartuli vashli, zirnaqari vashli, romelis bazarze ar gaiqideba, glekhs muaqs es vashli. Pirveladi garetsqo akhdeba, subta tsqlit iretsxeba da mere shigat chedis, shigat iretsxeba. Სამგანირეცხება ვაშლი. Შემოდის მერე იწურება, იფქვება. ერეწვენი გადმოდის ცისტერნებში, სტერილიზაცია უკეთდება. Მერე ბუხერი წურავს, ბუხერი ყრის ნაკაცს, რომელიც საქონელს აჭმევენ და ხალხს მიაგდა სარგებლოს. გადამუშავებული ვაშლი მზა პროდუქციის სახით გერმანიაში გადის. Წელს საწარმო ექსპორტზე 600 ტონა ვაშლის კონცენტრატის გატანას გეგმავს. არასტანდარტული ვაშლის სუბსიდირებას უკვე რამდენიმე წელია ახორციელებს სახელმწიფო და საინტერესოა, რამდენად აქტიურად არიან ფერმერები პროექტში ჩართული და რა რაოდენობის ხილის გადამუშავება იგეგმება. ამ საკითხზე რუბრიკის ავტორმა დავით ბირკაძემ განმარტება სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორის მოადგილისგან ნატალია ხარატიშვილისგან მოისმინა. ქალბატონა ნატალია, რა სიტუაციას ვაშლის სუბსიდირების პროგრამა და ვის და რა პირობები შეუძლია ამ პროგრამის სარგებლობა? არასტანდარტული ვაშლის რეალიზაციის ხელშეწყობის პროგრამის მიზანი არის, რომ ის ვაშლი, რომელიც არ გამოდგება დახლებიდან გასაყიდად, ფერმერებს არ დარჩეთ ჩაუბარებელი. ამისთვის ისინი თუ მიმართავენ საწარმოებს და 15 დეკემბრამდე ჩააბარებენ ვაშლს და საწარმო მინიმუმ 24 თეთრს გადაუხდის ფერმერს 1 კილოგრამ ვაშლში, სახელმწიფო მოახდენს 1 კილოგრამი ვაშლის 10 თეთრით სუბსიდირებას. შარშან ჩვენ დაახლოებით 70000 ტონა ვაშლი ჩავიბარეთ აღნიშნული პროგრამის ფარგლებში. წელს მოლოდინი გვაქვს, რომ 50000 ტონა ვაშლი იქნება ჩასაბარებელი. როგორ შეაფასებთ წევანდელი ვაშლის მთვლის მიმდინარეობას? დღეის დღომარეობით 14 საწარმო იბარებს ვაშლს. ძირითადად აქედან განთავსებულია ეს საწარმოები შიდაქართში, ვინაიდან ვაშლი ძირითადად შიდაქართში მოდის, თუმცა სხვა რეგიონებშიც არის საწარმოები, მათ შორის კახეთშიც, რაჭაშიც, სამცხე-ჯავახეთშიც და ქვემო ქართლშიც. დღევანდელი დღის მდგომარეობით უკვე 7000 ტონა ვაშლი არის ჩაბარებული და 1.200.000 ლარი მიიღეს უკვე ფერმერებმა შემოსავალი. Рубрики спонсория Агросфера. Агросфера. Თანამედროვე ფერმერებისთვის. Და ბოლოს ვნახოთ, როგორია ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი. ოფიციალური კურსით ლარი ყველა ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ვალუტასთან გაუფასურდა. დეტალურად გაცვლითი კურსი ასეთია: 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 70 თეთრი ღირს, ევრო 2 ლარი და 86 თეთრი. 1 თურქული ლირა 10 თეთრი ვაჭრება, 100 რუბლის ფასი კი 2 ლარი და 70 თეთრია. 1 აზერბაიჯანული მანათი 1 ლარი და 59 თეთრი ღირს, 1000 სომხური დრამი 6 ლარი და 81 თეთრი. ბიზნესი რუსთავიორზე ამით დასრულებულია. გემშვიდობები თვალამდე, თქვენ კი დარჩით რუსთავიორზე.